MC-ს გარაის ხლესაო, აეგრე დასხლეთ საოხრეს, როგორც ბერდენ კახესაო, მეხი კი ჩამოვათხრიშე ინტელიგენტის ხლესაო, მიადებს მე ბრიცება თან მიასვერებს ხელსაო, ბოლოს მოდის საც მაიხდის, ლექცია მქონდა დღეს. ორღობე ამორიარე, კაკაბი იჯი და კურხადა, გოდბური ვირის მუტები თავზე დახურე ქუჯობდა, გარჩემო შემოგიარე, ხუარსად გადგა მონუდა. ვინის დალევა მეწადა, ვერავს ომ ცოლი შიშითა, ეგეთი ცოლიც მობილო, ჩემიც მოსტყანდა სვიშით. შარ, ქეიფობს გუწუნ კალაი, მეორ მესამე დღიარი, ზაკონ ვერ მასდრექს ვაჟკაცსა, ზაკონ რა ჩემი ყლეარი. ნეტა ვისეთი ხლებამცა, რომ ზეში გულში შავთხარო, გადავტანა მთელი ქვეყანა, შავკმნა ახალი საკვარი. ივანე, მე იმით ვიყვარ, რომ მამა ჩემს არ გავისო. მამა სადაკყავ, ვინაკყავ? ჯერის არ გაგი გავისო, ასიყლით ნაკეთები ხარ, თათრის ლეგის და ფშავლის. შავს. პაპი როზი და თამაქო. ორი ქალაქით მამაქო. მოდით, ქალებო, გაჩვენოთ ეს ჭიმპი შემოთ რამაქო. ის როგორ იყო ფილიპე, ჩიტარო შეხავ მილშია. ათ თუმან დაგათულე ინეს, მაგარა გეჭირა მჯიხშია. რა გაგიჭირდა ასეთი, რო ყოფთი ქვა და კირშია. ათ თუმან ყველა მოგცემდა, ენახე გასაჭირშია. შავს. აი თამადა ყოფილხარ, ენით ბულბულსა გეხარო. ნეტავი ჩემი ყლე იყო ამდენხანს ფეხზე დგას. აკეთხარ ამაულიეს, ქალი მაგტაცეს დილასა. ვიხყავდათ გომე წარშია, იძახნენ ჯვარი წინასა. მალებიო გადავეწევი, ხანჯარს ვიხმარებ რკინასა. მინამ შენ გადაეწევი, უკანას მასწყნენ წინასა. შირაქში ერთმა მეცხვარემ ხევის პირს ჩადგა ბინაო. იქვე მეზობლა ცხოვრობდა ვინმე ჩათალახი თინაო. თინამ მეცხვარე დაწყევლა თავის იმ ბოზი პირითა. სუა მოგიწყდეს სხვარძრო ხაიზიდებოდნენ ვირითა. ეს რომ მეცხვარემ გაიგო დასწყევლა მყრალი პირითა. შენ ამოგევსოს მუტელი თაბაშირი და კირითა. გამოდიოდე დილითა, იყრეინებდე ჩხირითა. ცეცხლი ფუჩურს გადაფურჩნებს. გაზმინა შემო უთვლია ბაბალესა და ლევასა. მუტლები დავაიაფეთ ქეპატიჟების ყველა. ის შაიბრალეთ ქალებო, იმაზე ცოდო რა არის. პირთაქვე დაკიდებული ორივე თვალით ბრმარი. ადგება, გადავარდება, საცა ყველაზე ხმარი. გებრალებოდეთ ქალებო, ის ხომ სულ თქვენი ხმარი. იმითვე დასაჩუქრდებით, ვინც გამოიცნობს რა. შეპოვარი კერასა, თითო შემეცი ყველას. მოსწნე მუტელში თონდა, უი სადარმიო. ერთი აყავება, ძნელს აყავდებაო. ერთ კაც ქვეშაფსიას, წამალი უქნეს და ქვეშ ჩაიჯვაო. რაჭაში ქორწილში პატანძალმა დააფრინარა და ასე დაიძახა. უმოსა თავი ვარ, მარე მანქანით და დავიცინებ. ხუმრობა ხუმრობაშიო, გოჩმა გოჩ შესცა ნახშიო. Thank you.